ხა დრო მაყურებელს ჩვენი პროგრამის მთავარი თემა წარმოვდგინოთ, როგორც უკვე გითხარით, თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის ანსამბლის სულიკო 30 იანვარს ჟენევაში მიემგზავრება ფესტივალში მონაწილეობის მისაღებად. ეს ანსამბლი ჩამოყალიბდა 2007 წელს და შექმნილ დღიდან ძალიან ბევრი წარმატებული კონცერტი გამართა როგორც საქართველოში, ასევე საზღვარგარეთ. ამ თემაზე ნახოთ დეტალებით ანა მეზრუშვილის სიუჟეტი, რომელიც შემდეგ ყოველ უბრალოდ ერთად აგიბრუნებით. სიმღერას, რომელსაც ახლა ანსამბლი სულიკო ასრულებს, რამდენიმე დღეში მუსიკის მოყვარულები შვეიცარიაში, ქალაქ ჟენევაში მოისმენენ. ფოლკლორი, საგალობლები, საგუნდო, კლასიკური და ქალაქური ნაწარმოებები ანსამბლის მრავალფეროვანი საკონცერტო პროგრამის ნაწილია. ოპერის თეატრის სოლისტებისგან შემდგარი ანსამბლი 2007 წელს ჩამოყალიბდა და მათი პირველი სოლო კონცერტიც 2007 წელს ალმაატაში გაიმართა. აქედან მოყოლებული ანსამბლს გასტროლები მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში ჰქონდა, თუმცა საფრანგეთის ტური, საიდანაც არც თუ დიდი ხანია დაბრუნდნენ, მათთვის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული აღმოჩნდა. შარშენ საფრანგეთში ქართული კულტურის დღეებზე ანსამბლმა ფოლკლორის ნიმუშები და პოპულარული საოპერო სიმღერები შეასრულა. ქართული სიმღერა სწორედ სულიკოს შესრულებით მოისმინეს. საელჩოს ადგილმდებარეობა არის ზღვის პირას, სადაც არის ნანგრევები. ჰანიბალი სადაც დაიბადა, აი ნანგრევებში ვიმღერეთ მრავალჟამიერი. ნუ ეს საოცარი იყო, მართლა საოცარი ეფექტი იყო, იმიტომ რომ რაღაც ხო ისეთი ისტორიული ადგილზე ვღერი ხარ ქართულ მრავალჟამიერს. პრეცედენტი არ არსებობდა აქამდე, რომ კი ქართველები მომღერლები ვართ, მაგრამ ოპერა სპეციფიური დარგია, ხელოვნების, ვოკალის და აი ზამანის არეტანებოდნენ საოპერო მომღერლები ფოლკლორს. ჩვენ ეს ნაბიჯი გადავდგით, ამდენად ფიქრობ, რომ საინტერესო კოლექტივი შეიქმნა. მორიგი საგასტროლო ტურნესათვის მოსამზადებლად ანსამბლს რამდენიმე დღე დარჩა. პირველ თებერვალს მათ უკვე ჟენევა უმასპინძლებს. და დღეს ჩვენი სტუმრები არიან ანსამბლ სულიკოს წევრები, გახლავთ ხელმძღვანელი ვანო გალუაშვილი და ანსამბლის ლოტბარი ბატონი კახაბერ ონაშვილი. ძალიან დიდი მადლობა, და თავდაპირველად ვიწყებთ, რა თქმა უნდა, სიახლით. მე რამდენჯერმე ვუთხარი მაყურებელს, რომ ანსამბლის სულიკო 30 იანვარს მიემგზავრება ჟენევაში, სადაც ფესტივალში იღებთ მონაწილეობას. მოგვიყევით ამ ფესტივალის შესახებ, ვისი მიწვევით მინდი ხართ ამ ფესტივალზე და იღებთ თუ არა პირველად მონაწილეობას. ეს არის ერთი ჩვენი მეგობრის, რომელიც ჩვენ ხშირად თანამშრომლობთ, იმის მიწვევა. ამას ქვია ყინულის ფესტივალი, ჟენევის ცნობილი საერთაშორისო ფესტივალია, ყინულის ფესტივალი ქვია, და არის შესაბამისად სულიკო მიწვეულია სოლო კონცერტით ამ ფესტივალზე. და პირველი გასვლაა თქვენთვის ჟენევაში, ამ ფესტივალზე. და რა რეპერტუარი წარმოგიდგენთ? მრავალფეროვანი რეპერტუარი შეიძლება ითქვას. ამ შემთხვევაში უკვე კლასიკის გარდა საოპერო ნაწარმოები. იყო რამე კონკრეტული მოთხოვნა თუ უბრალოდ? კონკრეტული მოთხოვნა ესეთი არ იყო, უბრალოდ იყო რას თქვენ სიამოვნებთ, და ის ხალხური ფოლკლორი, საგალობლები, ინსტრუმენტები და ასე შემდეგ, ხალხური შემოქმედებითი და ну сами равноფეროვანი ჟანრი. ახლა ამ შემთხვევაში უფრო კლასიკური რეპერტუარით ვერ წავდგებით მაყურებელთ, მაგრამ დანარჩენი ყველაფერი რაც გვაქვს. საკმაოდ აღჭურვილი პროგრამა გააკვირვებს მსმენელს, რადგან რავალფეროვანი ჟანს ასრულებთ, მას ასრულებს თქვენი ანსამბლი. ზოგადად ძალიან რთულია, რომ ერთმა ანსამბლმა შეითავსოს როგორც ფოლკლორი, ისე საოპერო ჟანრი. ძალიან იშვიათობა ალბათ პრაქტიკულად არც არის შემთხვევა ანალოგიური ანსამბლის. ზუსტად ამ ანსამბლის პლუსი არის ის, თითქმის ყველა ჟანს ფლობს და ყველა ჟანში შეუძლია თავი წარმოაჩინოს საკმაოდ
პროფესიონალიზმი და საკმაოდ ძალიან დადებითად. Ანუ გულისმოფრას როგორც ხალხური ნიმუშები, ასევე კლასიკური ნაწარმოებები, ასევე ინსტრუმენტალური კუთხითაც, ნუ ამ კუთხე ამ შემთხვევაში არის ძალიან დიდი მრავალფეროვნება და დამეთანხმებით იმაშიც რომ სპეციფიკა ვოკალის, ანუ კლასიკური სიმღერის და ხალხური მანერა არის აბსოლუტურად განსხვავებული, საკმაოდ რთული. გვიადვილდება ამის მიტანა და ამის შესრულება იმ ფასაზე, რომ თითეული მათგანი არის ხალხურ ფესვებზე აღზრდილი, გულისხმობ ანსამბლებს, სადაც ჩვენ გავიარეთ ის ბავშვობის ნაბიჯი, მართვე დარიალი და ასე შემდეგ. ვეზიარეთ და ბავშვობიდან მოყვებით ამ ქართული სიმღერის და ქართული ხალხური სიმღერის ამ ამ მადლს და ამის გამოცდილება უკვე გვეხმარება, მიუხედავად იმისა, რომ ყველა თითოეული მათგანი არის დიდი პროფესიონალი და ვოკალისტი. ბევრი შრომის შედეგად მივაღწიეთ იმას, რომ ერთ განყოფილებას მღერი ვართ ხალხურს და ნაციონალური ფორმით, მეორე განყოფილებას მღერი ვართ კლასიკური ტრანსასმით, ასე რომ ვთქვა, ფრაკის ჩავეჭრები კახას ისრაელში ჰქონდა გასტროლი, მიგვიწვია ისრაელის სიმფონიურმა ორკესტრმა, ქალაქ ეილატში ჰქონდა გასტროლი და სწორედ ეს იყო საინტერესო და მნიშვნელოვანი, რომ პირველი განყოფილება კლასიკური რეპერტუარი შევასრულეთ, საოპერო ნაწყვეტები, ნეაპოლიტანური რომანსები პლუს ამას თაქ-თაქ შვიდი ციკლიდან და რამდენიმე ისეთ საგუნდო ნაწარმოებები და მეორე განყოფილება იყო სუფთა ფოლკლორი და სწორედ აი მაყურებელი აქტუალურები იყო და რაღაცა ერთი ანსამბლიდან ფოლკლორის კლასიკა ცოტა ისეთი კადრში ჩანს ამ რეპერტუარს, ამ მრავალფეროვნებს ანალოგიურად ინსტრუმენტები ბათო ტიპიანის ხელმძღვანელობით, ძალიან დიდი პროფესიონალი და ალბათ ამაყად შეგვიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ მდიდარია ჩვენი რეპერტუარი და საკმაოდ საინტერესოა. ასე რომ მხოლოდ ერთი ჟანრი, ხალხური, კლასიკა, კარგი, ბევრი ვისაუბრეთ გასტროლებზე, რა იგეგმება საქართველოში? იცით რომ ძალიან ბევრი გეგმა გაქვთ, ძალიან გაწერილია პრინციპში უკვე მთელი წელი. საქართველოში ახლა მოიხსენება ჩვენ ოპერის თეატრის ანსამბლი ვართ და შესაბამისად დამოკიდებული ვართ ოპერის თეატრის შემდგომ რეპერტუარზე და აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდა რომ ჩვენი პირველი სოლო კონცერტი საქართველოში რომელსაც ჩავატარებთ ძალიან ბევრ ღონისძიებებზე გამოვდივართ და გვაქვს ბევრი რაღაცები, მაგრამ ჩვენი პირველი სოლო კონცერტი გვინდა რომ განახლებულ ოპერის თეატრში, მაინც ჩვენ შენობაში და ჩვენს სიტყვად სახლში ჩავატაროთ პირველი სოლო კონცერტი და აი ამისთვისაც შესაბამისად ვიმზადოთ. ალბათ რეგიონებშიც იგეგმება. რა თქმა უნდა, თავისთავად არის რეგიონებშიც. მართლა აი გაზაფხულიდან უკვე დავიწყებთ ახალი დისკის ჩაწერა, ჩვენ ერთი დისკი გამოშვებული გვაქვს. გაზაფხულიდან ახალი დისკის ჩაწერა იქნება და შემდგომ უკვე რეგიონებშიც და ასე შემდეგ გასტროლებთან. Ну, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხდება ოპერისთან შეთანხმებით, იმიტომ რომ ყველა ბევრი ჩვენი მომღერალი ოპერის სოლისტია და ოპერის შესაბამისად დაკავებულია სპექტაკლებში და სიუჟეტი ჩვენ ნახეთ, რომელიც ეხებოდა საფრანგეთში თქვენს ერთ-ერთ გასვლას და საკმაოდ წარმატებული გასვლა აღმოჩნდა ეს თქვენთვის, ძალიან ბევრი ადამიანი დაინტერესდა ანსამბლ სულიკოთი. აბა დარჩა კიდევ ძალიან ბევრი რამ, რაც არ ითქვა სიუჟეტზე, სწორედ ამის მოუყოლას გთხოვთ ახლა სტუდიაში. რა თქმა უნდა. მე ერთ შემიძლია ვთქვა, ჩემი განწყობა გადმოცე და ნამდვილად ამაყი ვიყავი იმ ქალაქში, სადაც ჩვენ თითო ნაბიჯზე ხედავდით ქართულ დროშას და თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენადაც ლამაზი ქალაქი ავნაყოფილიყო და ჩვენი ახტაცება გამოეწვია ამ შემთხვევაში, ჩვენ გვზნობდით საქართველოში თავს. რას გულისმობ, ყველა ნაბიჯს ჩვენ გვესმოდა, ეს იყო რაღაც ცენტრი თუ დაწესებულება, ქართული ხალხური სიმღერა. ქუჩაში, ქალაქში ჩართული საესტრადო ქალაქური სიმღერები. საქართველო იყო. Ну, მე ნამდვილად გაოცებული ვიყავ, იმით რომ ამ ხელას თუმართ მასპინძლობა, ასეთი სიყვარული. თურმე მარტო ჩვენ არ აქცოდნია. არ, ფრანგებიც როვილებიან თავიანთი მასპინძლები და თან წარმოიდგინეთ, ეხლა მივდივართ ქუჩაში, ვსაუბრობ და ამ დროს გესმის ქართული სიმღერა. ხო, მეტად უფრო გასაკვირია ფრანგებისგან, მე თუ მკითხოთ, იმიტომ რომ მაინც და მაინც არ არის ესეთი
ანუ სტუმართ მოყარები შეიძლება იყვნენ, მაგრამ სხვა ქვეყნის ესე აღიარება და ადგილობა არ უკვათონდა, არო ნიშნოს თავიანთი კულტურა პირველ რიგში. ეს ფრანგები ძალიან ის ნაციონალ აქ უნდა აღინიშნოს ლაშაუნიანის აი ეს ბწინვალე პროექტი, რომელიც განხორციელდა 14-დან 27 დეკემბრამდე მიმდინარეობდა. ფაქტიურად საქართველოს გაცნობა, საქართველოს პრეზენტაცია იყო და ძალიან გრანდიოზული, იმიტომ რომ მონაწილეობდა ანსამბლი რუსთავი, ჩვენი ანსამბლი სოფო ნიჟარაძე, სოფო ხალვაში გიაონიანი გერმანიდან იყო ჩამოსული, ინგოშტატიდან შესანიშნავი კვარტეტი სიმებიანი, შინის კონცერტი იყო და ფაქტიურად ყოველდღე იყო გაწერილი და ყოველდღე იყო დათვირთული და აი ამას უფრო მეტი მნიშვნელობა ჰქონდა, რომ ეს ერთი კვირა იყო აი საქართველო და ქართულად ცხოვრობდნენ და რაღაც აი ძალიან სხვანაირი ატმოსფერო იყო. ამის მასპინძლად ვიგზელით ხო? ეს ძალიან კარგი. ფრანგების მასპინძლად. და როგორც გიორგი მაღნიშნა 2012 წელი თქვენთვის პრაქტიკულად გაწერილია, მაგრამ უფრო დატვირთულია გასტროლები და ორივე სიტყვით ამ გასტროლების შესახებ და შემდეგ დაპირებული პრემიერა შევთავაზოთ მაყურებელს. აი ხა ჟენევაში მეგზავრებით როგორც აღნიშნეთ, შემდგომ არის პოლონეთი და ისევ საფრანგეთია, რამდენჯერმე არის საფრანგეთი უკვე ერთი ფესტივალზე, ერთი ტურნეთი, შემდგომ უკვე გერმანიაც არის და ასე შემდეგ, მე კიდე ისევ საფრანგეთია. მე კიდე ვიქნება მოწვევები და ყველაფერი ამის ამ მიუხედავად ჩვენ ინტენსიური მუშაობა, ინტენსიური რეპეტიციები. უარ მუშაობდეთ ვერც დახვიდოთ სიახლეები. აი ჩვენ ერთი დისკი რომელიც შევწეთ, ის არის უფრო ფოლკლორული დისკი. უბრალოდ ერთი გვაქვს დამატებული ნესუნ დორმა ცნობილი არის ვინჩერო, რომელიც ჩვენ გადავწყვიტეთ ისევ აი ლაშაუნიანის იდეა იყო ეს, რომ 4-ში გამოიშალა და ეს კლასიკური არის ანალოგი იმ სხვა ანალოგი არის ის იმიტომ საოპერო არის ეხლა 4-ში გაშლილი და რაღაცა ეგეთი და აი ეხლა უკვე მსგავს რეპერტუარზე და უკვე დისკი რომელიც მეორე დისკი რომელიც გამო უკვე სხვა რეპერტუარი იქნება სამუდო ნაწარმოებები ორკესტრთან და ну საინტერესო სხვათა შორის ეხლა გამახსენდა Coldplay City ქონდა დღეს და არის შემთხვევები სოფლიოში სადაც ეგრეთ წოდებულ ქავერებს აკეთებენ საოპერო კი ზამბრა რა ქვია ამას ჯგუფი ფიალო ხო ჯუბები და ძალიან საინტერესო თქვენ ხო არაპირებთ რამე ესე თანამედროვე არა მართლა საინტერესოა და ძალიან მოსწონს თანამედროვე ქართული სიმღერის თანამედროვე სიმღერის გაკეთება საინტერესო შეტანა ბუნებრივია მეტად საინტერესოა და გვაქვს გეგმაში ბევრი სიახლე თუმცა არ ვინა ხო ვილაპარაკოთ და არ გამკვირდება დადგა ჩვენ სტუდიაში პრემიერის დრო მაყურებელი არის მოლოდინში უკვე მე ვიცი რომ ვაჟა აზარაფულმა ეს სიმღერა მამულო სპეციალურად თქვენთვის დაწერა დიახეს აი დღეს შედგება პრემიერა პირველად გამოგვაქვს საჯარო ეს სიმღერა მუსიკა ბატონ ვაჟა აზარაშვილის ტექსტის ავტორი მეუღლე ბატონ ვაჟასი ქალბატონი მანარდანიძე და შევეცდებით რომ კარგად წარმოაჩინოთ ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ კიდევ ერთხელ ვუთხრათ რომ ოპერის და ბალეტის სახელმწიფო თეატრი ანსამბლის სულიკო 10 იანვარს მიემგზავრება ჟენევაში სადაც ფესტივალში მიიღებს მონაწილეობას ეს ანსამბლი სურაღაც 2007 წელს ჩამოყალიბდა და მას შემდეგ ძალიან ბევრი წარმატებული კონცერტი გამართა როგორც საქართველოში ასევე საზღვარგარეთ და როგორც გითხარით ახლა რამდენიმე წუთში ჩვენს ეთერში შედგება ვაჟა აზარაშვილის სიმღერის პრემიერა ამ სიმღერის სახელწოდება მამულო და ეს სიმღერა კომპოზიტორმა ვაჟა აზარაშვილმა სპეციალურად ანსამბლის სულიკოსთვის დაწერა მოვისმინეთ პრემიერა ჩვენს სტუდიაში.